ეს არის ტრეინის კონდენსერ ფენ მოტორი, რომელიც გამოცვლაც გვიწევს ძალიან იშვიათად, მაგრამ ვნახავთ, რომ აი ასეთი წყობა აქვს, რომ თითქმის არც ერთი მოტორი არ არის აი ასეთი წყობის, რომ დამაგრებული იყოს 1/4 სკრუებით. მაგრამ აქ მთავარი რა არის? არც ერთი მოტორი აი აქ არ წავა. ეს ოთხი ხვრელი ისეთ პატარა არის ერთმანეთთან დაშორება, არც ერთი მოტორი არ წავა. რომელიც გენერალური რეპლეისმენტი გვაქვს რა, ასე ვთქვათ. არც ერთი ასევე არ წავა აი შემდეგ ხრელებში. არც ერთი არც აქ არ წავა. ორივე ვარიანტი გამორიცხულია, ამიტომ არის ერთი უნივერსალური მოტორი, რომელიც არის აი ეს ბრენდი. მას აქვს სპეციალურად ეს ეხსნება და შეგვიძლია გადმოვიტანოთ აქ. ან კიდევ აქ, უფრო სწორად ორი ვარიანტი აქვს. აი აქ შეგვიძლია გადმოვიტანოთ ორი, ან აქ როგორც არის და იქნება აი ეს ოთხი. ეს უფრო დიდი არის, ეს უფრო პატარებია, აი აქ. და მხოლოდ და მხოლოდ ეს მოტორი მოერგება. აი ეხლა ნახოთ. ჩაჯდა. მხოლოდ და მხოლოდ ეს მოტორი მოერგება. მას აქვს ფაქტიურად ოთხი და ორმოცდაორი ფრეიმი, ოთხი და სამოცდაორი და ოთხი და ოცდაცამეტი. აი ასეთი უნივერსალური მოტორი არის. ეს სხვათა შორის ალბათ ერთი ოთხი-ხუთი წელია უკვე სტოკზე გვაქვს, არ გამოგვიყენებია და დღეს გამოვიყენე ამდენი წლის შემდეგ. და ის ცვლის ოთხი და ორმოცდაორ ფრეიმს, ასევე ოთხი და სამოცდაორ ფრეიმს, ასევე ოთხი და ოცდაცამეტ ფრეიმს. ასე რომ ეს არის ეს ორიგინალი, რომელიც ორიგინალს შეცვლის ჩვეულებრივი replacement მოტორი.